გია, რა უნდა გითხოთ? სესტაფონთან ერთად პირველად როც ჩემპიონი გახდი, იმის მე შენს დანიშნავ დინამოში, დინამო გამოიცვალა 18 მწვრთნელი. მე-19 ხართ, აი 2011-დან დღემდე მოყვა. რო დაგირეკეს და შემოგთავაზეს დინამოს ხელმძღვანელობა, რა განცდა და გეუბნარდა, როგორ მიიღეთ და თუ ჩახედეთ აი იმას რა წინ რა ხდებოდა რა. ეს ევრო ტურნირები ქონდა წინ, ხო? ესე მე-19 ჩემპიონობა, მე-19 მწვრთნელს მოუწია, გაიცნობა, კარგი ის არის. მივედონე პრო ესე გავყვები, რომ მე-20 ჩემპიონობაც, მე-20 ეს მე-19 მწვრთნელიდან დარჩება და მე-20 მწვრთნელი არ მოვა მე-20 ჩემპიონობაზე. ეს ისე ხუმრობით, იმიტომ რომ მე რა ვიცი, ახლა არც მიფიქრი ამ რაღაც. მე საერთოდ ჯერა საქმის რომელსაც ვაკეთებ და ყოველთვის დარწმუნებული ვარ, რომ ეს რაღაც საქმე, რასაც ხელს მოუკიდებ ჩემს მეგობრებთან ერთად, ჩემს სტავთან ერთად, რო გამოვა. ამიტომ დინამო არის საშუალება, ყოველთვის იყო ეს, ყველაზე მეტი საშუალება აქვს საქართველოში და თუ შენ გინდა რომ რაღაცა გააკეთო, როგორც მწვრთნელს და რაღაც ამბიცია გაქვს, რაღაცა გააკეთო, ამაზე კარგად გის ვერ ნახავ რა. მე არც თავის გამოჩენა საუბრეთ ეს საშუალება. თვითონ კი, შენც რო შეძლო რაღაცის გაკეთება, ეხლა ის ხო არა, ეს ეხლა შენ ხო არ ხარ, შენ ვერ გააკეთებ თუ საშუალებები არ. რაც უნდა ძლიერი იყო, ეხლა მზარეული თუ არ გაქვს ის ინგრედიენტები, ვერ გააკეთებ, ხო? ეხლა სუ სხვა რაღაცის ინგრედიენტი თუ გაქვს და გეუბნებიან მეორე კერძი გააკეთე, არ გამოვა, ხო? ის არ გაქვს. და დინამოში ეს გაქვს რა, ის ბაზა, ის საწნელო პროცესი რო კონდეს, ის საშუალებები მამას ეძახი და ფეხბურთელებიც, ის აკადემია რომელიც გეხმარება ამ რაღაცაში და თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე რომ დინამოს ჩემპიონობა აი რომ გვითხრეს აუშენ ვიფიქრე რომ დინამოს ჩემპიონები დინამო ჩემპიონი ჩვენ ხელში გახდება რაღაცა, ეს ჩვეულებრივი მომენტია, გახდება. მაგას თქვა არ უნდა, ხო? კი, და ეს მოლოდინის ხალხს აქვს და ეს ტრადიციაც ეს არის. მაგრამ აი იმაზე მეტის გაკეთება, რისი ღვთისწყალობით, რისი და შრომით და რისიც მე მინდა. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე კარგად ადგილას ვარ საქართველოში, რომ ეს თუ მანდ ვერ გავაკეთე, ალბათ ჩემშია რაღაცა პრობლემა და ვერ შევძელი ეს რა, იმიტომ რომ დანარჩენი ფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ ვწერ. არა, პირველი ნაბეჯი ესე არა ვქვია, საუკეთესო რა. კი, ზნე საქართველოს დონეზე და მაინც ხალხს სხვა მოლოდინი აქვს. მეც სხვა სურვილი მაქვს კლუბსაც და მე პირადად საბურთალოში ვიყავი, ზესტაფონში ვიყავი, თუ სადაც ამ უმაღლესი ლიგის გუნდებთან ერთად მიმუშავე, სუ ოცნება არის, რომ საქართველოს დონეს რაღაცით გავცდე ქართულ კლუბთან ერთად რა და ალბათ ეს რაღაცა ერთ-ერთი კარგი არის. ამაზე არ ვფიქრობ მე, მე-19 მწვრთნელი ვარ, რა სტატისტიკა იყო ჩემამდე, ხვალ რა იქნება, არ ვფიქრობ. მე ყოველ დღე ვფიქრობ, რომ უკეთესი იყოს რა ეს ყველაფერი კლუბისთვის, ჩემთვის, ფეხბურთელისთვის და აქეთკენ მივდივარ და ეხლა მაგის წინასწარ განსაზღვრა, რომ შენ დინამოში რო დაიწყებ, წელზე მეტი არ გაცდიან, არა, ეგ არ მეკონს, სტატისტიკა მოიყვანო. სტატისტიკა ცუდია. პირდაპირ ვთქვათ, სტატისტიკურად არ არის კარგი კლუბისთვის ამდენი რაღაც, იმიტომ რომ რა არის, მთავარი მწვრთნელი ხომ არტო ეს პროცესი არა მინდორზე, ხო? იმ თავარწმეს მოყავს დამხმარეები, ფიზმომზადებას თავისი ხედვა აქვს იმ თავარწმეს, ესე უნდა წავიდეს და ეს კლუბი მთლიანად ეხლა ეწყობა, იქნება ასაც ხედვაზე ეწყობა, როგორ ხედავ მე და ამ ყველაფერში მომყვება რა, პრეზიდენტი, დირექტორი, ამ ყველაფერში. აი ეხლა მაგალითად ევროპული ფიზმომზადების მწვრთნელი ყავს იტალიიდან, რომელსაც სხვანაირი ხედვა აქვს. უკრაინას თუ ჩამოიყვანან სიტყვაზე იმას რა ქვია, სერბს ან ხორვატს ხანაირი ხედვა აქვს და მე აი რაღაცა ხო ეწყობა რა. თამაშის მოდელი იცვლება, ფიზმომზადება თუ გყავდა, რომ მაგალითად პატარა დისტანციებზე ეს უფრო მეტი სპრინტი გაეკეთებინა, შეცვალე თამაში, წახვედი უკან და გჭირდება ცოტა სპრინტი, მაგრამ უფრო გრძელი გაქცევები და ამისთვის მზად არ არის. მე რეიწება, რომ აუ რა ცუდად იმუშავა წინა მწვრთნელმა იმის სტაფმა. არ იმუშავა ცუდად, იმას ეს ხედვა ჰქონდა, თავის თამაში ჰქონდა, აქამდე 19 მწვრთნელს, 18 მწვრთნელს სიტყვაზე და მოაწყო ეს ყველაფერი, სელექციაც იქიდან გამომდინარე გააკეთა. სულ ამაზე მიდის საუბარი, რომ რა არის
ეს რა რა ახალი მწვრთნელი დაადგება და ეს არ მომწონს, ის არ მომწონს. მე არ პირი ფეხბურთელების შერჩევა კიდე ცალკეთემა, ჩემი გემოვნება ხო ვერ დაემთხვევა ერთმანეთს, რა შეიძლება ახლა ნეიმარზე ყოლა შევთან ხვდეთ და მესიზე რო ყოლას მოგწონს და გვინდა, მაგრამ ხო არ ფეხბურთელები. აი ესე გამოდის რომ ბოდიში თუ შეგაწყვეტინე, სეზონში ორი მწვრთნელი იწლება, იწლებოდა რა. ხო და შუ სხვადასხვა რაღაცაზე მიდიხარ, მარტო ის არ არის. უგრინმა გაძლო დითხას. პატარა უმცროსმა უხდა. ხო და ეს სტაბილურობაც რა არის, ხო? ეს რაღაცა პროცესი არის. შეიძლება მწვრთნელები შეიცვალონ და ერთი და იგივე ხედვა კონდეს და ძალიან ახლოს იყოს და გაგზერდეს ეს რაღაცა რა. ხშირ შემთხვევაში ეს არ ხდება ხოლმე.